მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ანტიბიოტიკი. ჩვენ ვართ ამ გადაცემის წამყვანები ნინო ურუშაძე და კუკა ბარამიძე. ჩვენი გადაცემა იწერება სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის და სტუდია ანტიბიოტიკის ერთობლივი პროექტის ფარგლებში და დღეს ჩვენი სტუმარია მამუკა გაბაიძე, ოზურგეთელი, ჩვენი თანამებრძოლი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ქვეყანაში მიმდინარე პროტესტზე და პირველ კითხვას მამუკას დავუსვამ ასეც შენი როგორც მოქალაქის აღქმა როგორია ამ პროტესტის და შენი ასეთ რა სიტუაციაში ვიმყოფებით, რა მდგომარეობაშია ქვეყანა? მოგესალმებით, სასიამოვნო არის გადაცემაში მოსვლა. ქვეყანაში რა სიტუაცია არის, ძალიან რთული სიტუაცია არის გადამწყვეტი მომენტი, ჩვენ ვიქნებით ცივილიზებული სამყაროს ნაწილი თუ მეორე მხარეს დიქტატურის და ესეთი აღმოსავლური სტილის ქვეყანა. აი ეს არის ქვეყანაში ის გადამწყვეტი მომენტია იმით, რომ ძალიან ბევრი ის გამოვიდა ისეთი ადამიანის გამოვიდნენ, რომლებიც ადრე არ აქტიურობდნენ და ეგ არის. კი და ამას ჩვენ ხედავთ მართლაც ახლა თუნდაც ბოლო პერიოდში ოზურგეთშიც გაიმართა აქციები, თუნდაც დღეს გქონდა ერთობის ჯაჭვი, სადაც მართლა ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ სულ რაღაც ერთი და იგივე სახეები დავდიოდით ამ აქციებზე და ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ მართლა ისეთ ადამიანებს ხედავ, რომლებსაც მანამდე არ მინახავს და ძალიან მსიამოვნებს ამის დანახვა. და ბარემ აქვე მამუკა ისა რა ქვია ზოგადი პროტესტი გასაგებია თბილისი არის ცენტრი და ძირითადი რაღაც მოძრაობები და მიმართულება და ტონი ასე როგორც ქვეყანაში ყველა საკითხზე მაინც თბილისიდან მოდის თუმცა ამ პროცესმა გამოაჩინა ის რომ ეს პროტესტის ტალღა არის არა მარტო თბილისში არამედ არის რეგიონებში უწყვეტად არის ზუგდიდში ქუთაისში ბათუმში და სხვადასხვა პერიოდულობით მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქებში და მათ შორის ოზურგეთშიც როგორც შენც ასევე აქტიურად ხარ ჩართული და ამიტომ ჩვენ გვაინტერესებს რომ აი შენი ხედვით რატომ არის მნიშვნელოვანი ის რომ ეს პროცესები იყოს რეგიონებში შენახება. ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ რეგიონების ჩართულობა, იმიტომ რომ ჩანს რომ მთელი ქვეყანა ერთად არის შეკრული ამით და გარედან განსაკუთრებით ისე ჩანს, აი მნიშვნელოვანია რომ რაც მთელი ქვეყანა იქნება ჩართული მეტი რეგიონი გამოვა ესე იგი უფრო ლეგიტიმაციას ადლევს ოპოზიციის მოთხოვნებს რა ეს ოპოზიციის რა მომიტინგეების უბრალოდ ხალხის მოთხოვნებს რომ არჩევნები არ არის ანუ არ მოხდეს ამ არჩევნების აღიარება და აპროტესტებთ კურსის შეცვლას და გარედან მხარდაჭერა სწორედ მაშინ ხდება როცა ხედავენ რომ ერთიანობას აჩვენებს მომიტინგეები და ხალხი ხო თორე ხა ჩვენ არ გამოსულიყავით ეს ჩვეულებრივად არჩევნების აღიარებას მოხდებოდა და არავინ არაფერს აღარ იტყოდა საერთოდ. ანუ ხო, რეალობა ესეთია რომ ჩვენ თანამედროვე საზოგადოებაში ასეთ წლევა და ლაგდება რომ თუ შენ ანუ შიგნიდან ბრძოლა მაშინ გარედან არავინ არ გეხმარება. შენ საბრძოლს არავინ არ იბრძოლებს რა. შენ თუ არ აკეთებ ანუ შენ თუ რამე გუები ანუ რაში დაგეხმარო ეგ ძალიან ანუ აშკარაა რომ ესაა რაღაცა ქვემოდან წამოსული პროტესტი და არა ვთქვათ რაღაცა ეს ზემოდან მართული პროტესტი ახლა გულწრფელი არის იმიტომ რომ ჩვენ დანახი გვაქვს 90-იანი წლები ვიცით რუსეთის მმართველობის ქვეშ ყოფნა რას ნიშნავს და კარგი არაფერი არის მოკლედ გვინდა რომ ცივილიზებულ სამყაროში მოხდეს და ამისთვის ჩვენმა თავმა ყველაფერი უნდა გააკეთოს რა კი და სხვათა შორის მე რაღაც ისე ფართო მასშტაბიანი ეს პროტესტი სწორედ მაგან გამოიწვია რომ ანუ რაღაცა ეს ძალაუფლება ხელში ჩაგდებულმა ხალხმა რომ დაიჯერა რომ ვითომ არჩევნები მოიგო და უკვე მისცა საკუთარ თავს უფლება იმის რომ დეკლარირებულად განეცხადებინა ის რასაც ახლა არც დაიჯერა რომ გამოაჩინა ძალის დემონსტრება მოახდინა რომ აი თუ არ დამემორჩილებით, აი ნახე რასაც გიზდა და რაც ხდება ეგ არის საშინელება, იმიტომ რომ ასე მოექცე მომიტინგეებს, ეგ დემოკრატიული არ არის ბილად რო ვთქვა. ხო, თუმცა ეს არ არის ცივილიზებულ სამყაროში ესეთი ეს დანაშაული არის ადამიანის წინააღმდეგ მიმართული ჩვეულება. თან ისეთი ხალხი როცა გამოხავს, რომელსაც არც ნომერი აქვს, არც არაფერი, გამოდის რომ ნებისმიერ ჩვენგან შეუძლია გადაიცვას და ვიღაცა ცემს თუ სახელმწიფო საერთოდ ვერ გიცავს, აი მაშინ ვისთვის ხარჯებს, ხო? იქ უნდა ნავთავდეს მისი ლეგიტიმაცია, რომ როცა ვერ ახერხებს მოქალაქეების დაცვას, ამით უმეტეს ამას ხედავ და პოლიცია ხო როგორ იქცეოდნენ მომიტინგეებს. საერთოდ უდანაშაულო ხალხი, დამნაშავე არც არავინ არ იყო ალბათ, თუ არ ჩავთვლით ერთი ორ გამონაკლისს, რომელსაც ალბათ მოლოტოვის კოქტეილი ისროლა, რაღაცა ისე თქვა და
გარდა ამისა ეს გინება რომ გამოვიდნენ და რუპორით გვაგინებდნენ პოლიციელები ესეთი სპეცრაზმის თანამშრომლები ეს რა არის ხო გინებას ლოგიკას სპეციალისტი ფოტოშორის გუშინ იყო ინტერვიუ ამ გედედეს ყოფილ მაღალჩინოსნის რომელიც გადადგა და ქონდან წავიდა ამერიკაში რაღაც მე მგონი დღეს იქნება რაღაც ეს სიუჟეტი იქნება ამბობს რომ ისო რომ ამბობს რომ ანუ ფაქტობრივად არის ანუ გედედეს თანამშრომლები არ არის ხო ის ხალხი ვინც იკარგებდნენ რა ანუ ეგეთი დანაყოფი არ ყავსო რა გამერ ხარებას ემოციები და ისეთი ხმები რომ წვნები გაიარეს ბელორუსებთან და რაღაცა ესეთი ხო ანუ მეთოდებით გარდა იმისა თქვათ და ყველაფერი ამის ქვეშ ბარემ ამაზეც ვილაპარაკოთ რომ ეს ყველაფერი რაც ხდება თითქოს არის რაღაც საზოგადოებრივი წესრიგით ან ქვეყნის სიყვარულით გაკეთებული ეს სისასტიკე და მეორე მხარეს რო შევხედოთ ახლა ხო უამრავი რაღაც პროპაგანდისტული მესიჯი და მიაღვარია კი შეთქმულების თეორიები არის ძალიან ბევრი ისეთი და რელიგიასთან დაკავშირებული რო არის ევროპა არის გარყვნილი ებრძვის ტრადიციებს ებრძვის რელიგიებს ეგ არის სრული სისულელე იმიტომ რომ პირიქით არავინ არ დაგიშლის შენ აქ ევროკავშირში თუ შევალ პირიქით უფრო გაუმჯობესდება სიტუაცია რელიგიის მხრივ, კულტურის მემკვიდრეობის დაცვის მხრივ, ყველაფრის მხრივ უკეთესობა იქნება, რომ ყველას უფლება იქნება დაცული, რომელ რელიგიურ უმცირესობასაც არ უნდა ეკუთვნოდა, არა არანაირი მნიშვნელობა არა. ნუ ლოცვას ვინ აგიგზავნოს თუ უმეტეს ახლა. ხო, ეგ ხო. ჩვენ სამწუხაროდ თვითონ ის აქციები, რასაც აკეთებდნენ სპეციალისტები, არ ამგონია რომ ქრისტიანული იყოს აქ. არც არის ხო არა სხვათა შორის მანდ თუ რელიგიურ ნაწილზეც ვლაპარაკობთ მანდაც ბევრი სასულიერო პირი ხა რაღაც იერარქიულად ვის რა ქვია მანდა მაინც არ ვიცი მაგრამ ნუ არის ფლანგი გამონათება არის ესეთი რომლებიც აქციებს დგანან და რომლებიც თავიანთ ქადაგებაში არ დგანან მაგრამ თავიანთ ქადაგებაში ამბობენ რომ ეგეთი ქმედება ანუ არ არის ქრისტიანი ადამიანი თუ ამაზე ვლაპარაკობთ რა მაგრამ ეს არ უნდა გიკვირდეს ჩვენ ხომ მოძღვარი როცა არის ქრისტიანი მოძღვარი იმისგან ესეთ რაღაცები არ უნდა გიკვირდეს რეალურად უნდა აკეთებდნენ ისინი ამ შვიდობას უნდა ქადაგებდნენ და ქრისტიანობას უნდა ქადაგებდნენ რომელიც კარგი არის ქრისტიანობა თავის დროზე ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა ხო კი და პირიქით თავისით უნდა აკეთებდნენ არ უნდა იყოს ეს გამონაკლისი და არ უნდა გიკვირდეს ვა შეხედე მამაო თურმე გმობს დალადობას კაი რა ასე მამაო გმობს რა თქმა უნდა დაგმოს კი ხო თუმცა ანუ ჩვენ პირიქით შეჩვეული ვართ იმას რომ პირიქით ხდება და რაღაცა ეს მოწოდება და პირიქით სიძულვილის გაღვივება და ანუ თავიდან თითქოს როცა საუბრობენ შემოდიან დიალოგში რაღაცა ისე რომ დებატებში და შემდეგ რაღაც შეთქმულების თეორიას აგდებენ და ეს რაღაც ხაპარით ჩაგდებას რა უცებ რომ ნაცარქექია ჩაგიდოს და იმით აგიხსნას რომ აი ხედა უცებ სადღაც წყვდება იმას რეალობას და რაღაც სისულელე მოყავთ არგუმენტად რომელზეც პასუხი ვერ გექნება უბრალოდ მასონებზე და რაღაც სესულებზე გლობალურ ომის პარტიაზე რა პასუხი უნდა გქონდეს და ეს რას მიანიშნებს შენთვის რა როცა მაგალითად ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ და თავს უწოდებენ რომ რაღაც მოვი გავიმარჯვეთ 54% ავიღეთ არჩევნებში და უმრავლესობა გვაქვს ყველა ინსტიტუცია მათ ხელში ამ ეტაპზე ჩვენ ცხადია ვამბობთ რომ არალეგიტიმური და ესეც არის თქვა ცივილიზებული სოფლიოს მიერ მაგრამ შენთვის ეს რას ნიშნავს ამ ჯგუფის მიერ ამგვარი რაღაცა გაუგონარი სისულელებით საუბარი და საზოგადოების წინაშე ამგვარი რაღაც მით რა ქვია შინაარსით ლაპარაკი რასაც ისინი აკეთებენ რას მიანიშნებს შენ და ანუ მეც დავამატებ რომ ანუ კადრს მიღმა შენ წეღანაც მეუბნებოდი რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ამის გავლენის ქვეშ და ძალიან ბევრი მაინც დღემდე რჩება რაღაცა ამ ინფორმაციულ ვაკუუმში და ძალიან არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება მაგრამ მოწყვლადია პროპაგანდის მიმართ არ ვიცი ალბათ რაღაც ინტერესი აქვს და საბოლოოდ ამით ნიღბავენ თორე შეიძლება თავის თავთან ვერ აღიარებენ რაღაცას სადაც სარგებელი აქვს ჭიშები აქვს სიახლის მიმართ ყოველთვის ჭიში აქვს ადამიანს და შეეული ურჩევნია ისიც არის რომ ხო ამბობენ რომ მონას ყველა მეტად თავის ბორკილები უყვარსოს და ალბათ ეგ მომენტიც არის სადღაც და ხო ალბათ მთავრობას სულელი გონია ჩვენი ხალხი და იმიტომ აგებს ესეთ ნარატივს რომ აი გარკვეული ევროპა რაღაცა ჩვენ ვართ რას ვაგრებულად აქედან მხარეს იქით მასონები არიან ну ესეთი გონია ჩვენი ხალხი და სადაც რაჭრის პრინციპში იმას ამბობენ ხო ხო ეს არის მაგალითად რუსეთი მთელ სოფლიოში აკეთებს ამას რომ ასე პროპაგანდას სოფლიოში ახდენს აი ინდოეთშიც მაგალითად და იქ ხო
ქრისტიანობაზე ვერ მოახდენს აპელირება, სხვა რაღაცებზე ახდენს. იქ ტრადიციებზე, იქ რაღაცაზე და შეიძლება ესპანეთში კორიდას აკრძალვაზე გააკეთონ, რომ აი ნახე სიტყვა. ეხლა ესპანეთი ევროკავშირის წევრია თქმა უნდა. ხო, მაგრამ ან ყველას რაც ეწვის ისიც ეშინია, იმით აშინებთ ჩვენთან ეხლა ისეთი გამომაშექნული, რომ რაც მაგრებულად ქართველები ვართ, გადარჩება მხოლოდ საქართველოს, ისეთ რაღაცებს გვაჭირებდნენ 90-იანებში, როცა ძალიან დიდი გაჭირვება იყო და არაფერი არ არსებობდა, ესეთი რაღაცას სულ მიმეორებდნენ. ხან ფილმებს იღებდნენ ამაზე, ხან რაღაც სტატიებს ვეჭდავდნენ. გამჯდარია ხალხს. ჩვეულებრივი რაღაცა პროპაგანდის ხერხებით. შენ მოქალაქის როლს, ან თითოეული ჩვენგანის როლს როგორ ხედავ ამ პროცესში? ანუ ჩვენ რა პასუხისმგებლობა გვაკისრია ამ პროტესტში? ჩვენ უნდა გავაპროტესტოთ აუცილებლად, არ უნდა შევწყვეტოთ პროტესტი და თითოეული ჩვენგანი არის თითოეული წვეთი, რომელიც საბოლოოში სხვას ქმნის, რომელსაც უდიდესი ძალა აქვს და უნდა გავერთიანდეთ, რა თქმა უნდა და არ სჭირდება ამას ექსპერტობა, ზოგი ამბობს, რომ არ ვიცი რა ხდება საერთოდ, რომ არ ვარ ექსპერტი პოლიტიკაში, არ ვერკვევი, მაგრამ ხო ხედავ რა ხდება, რაღაც ზღვარი და წითელი ხაზები ხო არის რა. ნუ ეგ უბრალოდ ახლა მე მგონია რომ რაღაც თავის არიდება და განრიდება ამ ყველაფრესთან რომ არანაირი ექსპერტობა არ ჭირდება იმის რომ აქციულს არ უნდა ურტყას ახირში ამის ვინ ამართლებს რომელი მიდგომა ამართლებს რელიგიური ან თუ გინდა მორალური ადამიანური ან ნებისმიერი არანაირი არაფერი არ ამართლებს და გარდა ამისა ასეც რას ვითხოვთ მართლა რომ გინდა რომ ვიყოთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი ხო რო არა ეს გაერო და ევროკავშირი ევროკავშირიც მათ შორის საერთაშორისო სამართალი პატარა სახელმწიფოებს არანაირი არსებობის უფლება არ ექნებოდა ის რომ მარტო გვინდა ყოფნა არის გამორიცხული ეს არის ზღაპარი იმიტომ რომ მონსტრების კორპორაციაში ვართ ასე გარემოსვაში საქართველოს მით უმეტეს შეიძლება ანდორა არსებობს ევროპაში და ლიხტენშტაინი და ლუქსემბურგი და წარმოიდგინეთ ხო რუსეთის მეზობლად არსებული ლიხტენშტაინი ეს ხო ზღაპარი არის ყველას არიან დიდი ქვეყნები იმპერიები ზოგი არის ძველი იმპერია რომელიც ისევ ცდილობს დაიბრუნოს თავისი იმპერიალისტური პოლიტიკა გაატაროს და ყველას უნდა რომ დაიპყროს მეტი გავლენა მოახდინოს დანარჩენ სოფლიოზე და ამ პატარა ქვეყნებს რო გვაქვს არსებობის უფლება და რაღაცა სწორედ გაეროს დამსახურება არის ხო და საერთაშორისო სამართლის რომელსაც აღიარებს ცივილიზაცია ნუ ხო იქაც ძალიან ბევრი პრობლემა არის და არ არის სამოთხე ხო ახლა ერთ ევროპაში ჩვეულებრივი ადამიანები არიან ჩვეულებრივი მოკლავები და პრობლემები და კორუფცია ყველგან არის მაგრამ სადაც არის ყველაზე უფრო განვითარებული იქ გვინდა ხო კი ბოლო აი რომ შეხედოთ კომპიუტერის და ტელეფონის ზრგინდა რომელიც საუკეთესო არის ყველაფერს თავი დავანებთ ხო საუკეთესო გვინდა და რატო ეხლა როცა არის შანსი რომ მოხდეთ ამ კარგ ნაწილში ევროკავშირის უკეთესი რა არის დღეს ხო ევროპაში მით უმეტეს ანუ რაღაცა ცუდი როცა გვინდა რომ ჩვენ აქ მოხდეთ ხო რავი და ვერ ხვდებით იმის გამო რომ ვიღაცამ თავისი ძალაუფლება უნდა გაატაროს ვიღაცამ მეტი მილიარდი უნდა იშოვოს და ამის გამო რა ჩვენ ხშირად ვამბობთ კიდე რომ მომავალი თაობისთვის შვილებისთვის და მამებისთვის რატო არ გვინდა მამოთ ხარი რატო არ გვინდა რომ ჩვენ მამების თაობა რაღაც თბილისში მოესწროთ ასე ვთქვათ ხო რატო არ გვინდა რომ აი მაგალითად ხშირად ამბობდნენ რომ სლოვაკეთზე ამბობდნენ რომ სანამ შევიდოდა ევროკავშირში ძალიან ხარივად იყვნენ და მე რითი ხვდებიო რა ერთი ტიპი ამბობდა იუთუბერი რომ ხედავ რომ მოხუცები დადიან სამოგზაუროდ ჩვენთან წარმოუდგენელი არის ძალიან ცოტა ნაწილი არის ხო სამოგზაუროდ კი რომ ბანკის ვალები აქვს და იმასაც არის გადასახადების გადასახდელად ბანკის ვალი რო გამოაქვს ადამიანს რომ რა მომგზავრებაზეა საუბარი საერთოდ წამლის აფთიაქის კი აი წამლების და აფთიაქის მაფია კიდე ხوان მაგრამ იმას მდგომარეობას რომ რა სამოგზაურობაზე ლაპარაკი ხალხი წამლის არა გეგმაშიც არ აქვს ოდნავ რომ შეიძლება სადღაც წავიდნენ სამოგზაუროდ ხო თან ის არის რა მართლა ხალხს ეხა გონიათ რომ სწორედ თქვი შე რომ რაღაც სიახლის მიღების ისა რა პრობლემაც არის თქვა მეორე რაღაც გაუნათლებლობა ესე გლობალური პრობლემა არის ალბათ ჩვენ იმაში სივრცეში რა იმიტომ რომ მე მესმის ახლა მესმის რა შეგიძლია ლოგიკა ნახო იმაში რომ გუშინ რო ახლა მაგალითად მერის მოადგილე და გუბერნატორი და ამ ტიპის ხალხი რომ იმ რაღაც ქარდს გააზიარებს რომ დასანქცირებულია მშვიდობისთვის ეს მავნებელი ადამიანი რომელიც დასანქცირდა რუსეთთან ან რუსეთის ინტერესების საქართველოს გატარებისთვის და დემოკრატიის დასამარების ხო ამაში შეიძლება დაინახო ის რომ იმადა ის თავის სამსახურს ინარჩუნებს რა ამით მაგრამ ვისთვისაც ეს მიემართება, ვისთვისაც ამას აზიარებს და აკეთებს რა. მე არ ამგონია რომ ეგ ხალხის დინაცი ამას ახლა ანუ ამას
გადაყლაპავს ისევ რა და ვერ მიხვდება და ამაზე რეაქცია არ ექნება რა. ანუ და რასაც პროცესები თანდათან აჩენს. ხო, ნელ-ნელა უფრო ჩიხში შედის სიტუაცია და მეტი ხალხი გამოვა გარეთ მას დარწმუნებული ვარ, რომ პროტესტი აუცილებლად გაგრძელდება და ჩვენს უკან დასახევი გზა არ აქვს უბრალოდ უკან არის ჯოჯოხეთი. უკან მართლა ჯოჯოხეთია და წინ 64 თუ არ არის ჯოჯოხეთი მაინც არ არის რა. წინ გვაქვს პერსპექტივა. აი მომენტი არის. კი. და გარდა ამისა ეს დასანქცირებულებზე ახლა ძალიან კარგი არის სანქციები მუშაობს, იმიტომ რაც არ უნდა ბევრი ქონდეს ადამიანს საქართველოში ხო არ ხარჯავენ ესენი. ხარჯავენ ამერიკაში, ევროპაში, სალონებში დადიან მათ შორის ევროპაში, ლუდის დასალევად დადიან ბერლინში, ხო და ნუ იქ რო ვეღარ შევლენ, მათთვისაც დიდი პრობლემა იქნება. კი. მოუწევთ პეტერბურგში დალევა ლუდის. თან მაგათი იდეა ფიქსო ფულია და თავარ იმას ძალას ურტყავს. ნუ რა ვიცი, მე მგონი რომ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მამუკა ძალიან საინტერესო ადამიანია ზოგადადაც და სულ იმ პროცესებში არის აქტიურად, რაც ეხლა ხდება ჩვენთან. უბრალოდ კიდე ერთხელ ჩვენს აი ვთქვათ მაყურებელსაც შევახსენებთ, რომ ყოველი ადამიანის ბრძოლას, ანუ ეს და არ არის გადაჭარბებული რაღაც ბრძოლა სიტყვა, ეს მართლა ბრძოლაა და ომი არა იქ რაც იქ ხდებოდა და რასაც ახლა ვებრძვით. ყოველი ადამიანის ბრძოლას აქვს აზრი და ამ ჩვენმა ერთიანმა უწყვეტმა და რაღაცა პრინციპულმა პროტესტმა გარკვეული შედეგები უკვე დადო არაღიარების თვალსაზრისით, სანქციების თვალსაზრისით და აი დარწმუნებული ვარ, რომ თუ ჩვენ ამას ასე პრინციპულად გავაგზავნებთ, აუცილებლად გავართ შედეგზე და ჩვენს მეგობარს თაკოს უყვარს და ზოგადად ეგეთი ფრაზაც არის, ეგეთი თქმა, რომ გამოვა ოღონდ უშენოდ არ გამოვა რა და შენთან ერთად უფრო მალე გამოვა და ამიტომ ამ პათოსით, ამ სულისკვეთებით მადლობას გადავუხდით ჩვენს სტუმარს მამუკას, ჩვენს მაყურებელს და მომავალ შეხვედრამდე დამემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.